ეს სოფელ კორდანეთში არსებული ხიდია. Ეს ერთადერთი სამანქანო ხიდია, რომელიც სოფელს ცენტრალურ გზასთან აკავშირებს. Იმის გამო, რომ ხიდის ზედაპირი მთლიანად დაზიანებულია, მასზე გადაადგილება მოსახლეობას რისკის ფასად უწევს. Ადგილობრივები ამბობენ, რომ ხიდს საფუძვლიანი შეკეთება სჭირდება. Ხუთი წელია, ხუთის მერე აღარ გაკეთებულა. Მოიტანეს დამპალი სოჭის ფიცარი და დააგეს და დალპა ჩქარა. Გასვენება ჰქონდა სოფელში და ჩვენ გავაკეთეთ სოფელმა, რომ მანქანები გამოსულიყო. ძალიან საშია, ჩატკდება და აი რა დროს ჩატკდება არავინ არის. Ფეხით მოსიარულეებთან ერთად კორტანეთის ხიდზე გადასვლა უჭირთ მანქანებსაც. Ადგილობრივები ხიდზე დატვირთული ავტომანქანებით გადასვლას უკვე ერიდებიან. დიდი მანქანებით ვეღარ გადავდივართ რა. ფაქტიურად ვეღარ გადავდივართ. Და პატარა მანქანით კიდე შესაძლებელია რომ არ ჩავარდები მაინც რომ რაღაცა იყოს. Სულ წყალში თორე ისე ვიცარი რომ გაწოს და მანქანა დაზიანდეს კი ბატონო. მანქანას ჩავარდნილა დაჟე. წყალში ჩავარდნილა საერთოდ. Ფული მომარეობა საშიშია. მე პირადად ერთხელ მანქანით გამოვიარე ჩავარდნი. იცის თუ არა სოფელში არსებული ეს პრობლემა ადგილობრივმა ხელისუფლებამ. კორტანეთში ამბობენ, რომ ოფიციალურად არავისთვის მიუმართავთ. Მიმართვით პირადად შეიძლება მე არ მიმართავ, მე მიმართავს, მაგრამ რომ მოდიან და ხიდს ხედავენ, რომ ასეთ ასეთია, რაღამ მიმართვა უნდა, ხო ფაქტია, რომ ასეთია. Როცა გამგებლად ამირჩიეს, შედგენილი ხარჩაღრიცხვები, რომ პროექტებშიც კორტანეთის ხიდი არ იყო. ეტყობა სამ გამორჩენილი იყო, არ ვიცი. რატომ არ მოხდა გასულ წელს კორტანეთის ხიდი ინფრასტრუქტურული პროექტების პრიორიტეტებში გაურკვეველია? თუმცა ცნობილია ის, რომ ხიდის რეაბილიტაცია არც 2015 წლის ბიუჯეტშია გათვალისწინებული. ხიდი არ არის გათვალისწინებული, მაგრამ პროექტი თუ იქნება, ჩვენ ბიუჯეტში პერიოდულად გვაქვს ხოლმე რაღაც თანხები გამოთავისუფლდება, ნაჭარბი ახოლმე რაღაც გარკვეულ მუხლებში. Და როგორც კი პროექტი გაიქმნა პირველივე შესაძლებლობის შემთხვევაში ამ თანხას კორტანეთის ხიდის რეაბილიტაციისგან მიმართავთ. Რა ნაწილ-ნაწილ შეკეთება, ანუ სრული რეაბილიტაცია. Მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ თუ საპროექტო დოკუმენტი დაიდება წესვე, მოხდეს კორტანეთის ხიდის რეაბილიტაცია. გამგებელი ხიდის პროექტს ელოდება. მოსახლეობა უსაფრთხოდ გადაადგილებას და ხიდის შეკეთებას. ამ მოლოდინში კი ხიდის ზედაპირი კიდევ უფრო პება და ზიანდება.